საქართველოს თავდაცვის მინისტრი, საფრანგეთის თავდაცვის მინისტრი შეხვდა ლევან იზორია ფლორენს პარლის თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. დახვდა ორ მხრივ შეხვედრას დღეს თბილისში საქართველოს თავდაცვის მინისტრი საფრანგეთის დელეგაციის წარმომადგენლობასთან ერთად ესწრებოდა ლევან იზორია. ორ მხრივი შეხვედრა სამთავრობო დარბაზში გაიმართა, სადაც მხარეებმა ურთიერთთანამშრომლობის დეტალები, მათ შორის შავი ზღვის აუზის უსაფრთხოების საკითხები განიხილეს. საუბარი შეეხო რამდენიმე კვირაში საქართველოს საზღვაო აკვატორიაში ფრანგული სამხედრო ხომალდის შემოსვლის მნიშვნელობას. თავდაცვის მინისტრის განმარტებით, უახლოეს პერიოდში საფრანგეთის დახმარებით ქართველი სამხედროების გადამზადებაც მოხდება, რომლებიც ფრანგული პროექტის საჰაერო თავდაცვის სისტემის მართვას უზრუნველყოფენ. აუდიენციაზე საფრანგეთისა და საქართველოს თავდაცვის მინისტრებმა სამხედროების კვალიფიკაციის ამაღლებისა და განათლების კუთხით თანამშრომლობაზეც გაამახვილეს ყურადღება. კონდა შესაძლებლობა საქართველოს შეხვედროდი საფრანგეთის თავდაცვის მინისტრს, რაც კიდევ ერთხელ კაფიო გამოხატულება ჩვენი ქვეყნის მხარდაჭერისა. მინდა ვთქვა, რომ საფრანგეთთან გვაქვს ძალიან კარგი ორმხრივი თანამშრომლობა თავდაცვის სფეროში, განსაკუთრებით გამოყოფთი საჰაერო თავდაცვის სისტემის შექმნის საქმეში საფრანგეთის მხარდაჭერას. ეს ვიზიტი საფრანგეთის მხრიდან საქართველოს მიმართ კიდევ ერთი ნათელი დასტურია, რომ ჩვენი ქვეყნები ერთმანეთის მჭიდრო პარტნიორები არიან. ჩვენ სამხედრო სფეროში ძალიან ძლიერი თანამშრომლობა გაგვაჩნია. ასევე კარგად ვთანამშრომლობთ სამხედრო ინდუსტრიული მიმართულებით. უფრო მეტიც, საქართველო და საფრანგეთი ერთად ძალიან მჭიდროდ მუშაობენ. ჩვენ სენსიტიურად აღვიქვამთ იმ სიტუაციას, რის წინაშე თქვენი ქვეყანა დგას. მინდა დავარწმუნოთ ჩემი ქართველი კოლეგა, რომ საფრანგეთი მხარს უჭერს საქართველოს.